საგანგებო განცხადების გაკეთებას. კონკრეტულმა ადამიანებმა ჩაიდინეს კონკრეტული დანაშაული და მათ კანონის შესაბამისად შეეფარდათ სასჯელი სასამართლოს მხრიდან. Ხოლო ეს ფაქტი, რომ გვარამიას და დამინეს წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნები არიან და ამჟამად ოპოზიციურ პოლიტიკურ საქმიანობას აწარმოებენ, ფიქრობთ, არ იძლევა საფუძველს მედიის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულში მათი მხილების ფაქტს პოლიტიკური განცხადებით გამოეხმაურათ. Ինտավիտ ուղղնիշնաթրում գարամիս տա դամենիաս մի մար դամդ գար գանաչենց է արձ ախլավ գեզմալ սավուբարս։ Որատղեպա գույնա գավամախլոտ խոլդ իմ իստերյուլ կամպանիազ է հրոմելից էրտմիշնոլունատ հարցաջուլեպիս պոլիդիզեպիս ստելոբատ ունդա շեպաստես։ Իդրիամ ստելոբաս շեղապասըպտետ մինդա գագախսենոտ ցիտատա 20 մետի եգրեցոտեպուլի արասամթորուբ օրգանիզացիիս գանցխադեպիդան սասամարթոս կատացկոտելեպաստան დაკავშირებით. ციტატა. როგორც სასამართლო პროცესის მიმდინარეობა, ასევე საბოლოოდ მიღებული შედეგი არ შეესაბამება სამართლიანი სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების მოთხოვნებს და კიდევ უფრო მყარს ხდის ჩვენს ეჭვებს გადაწყვეტილების მიღების პროცესში ხელისუფლების უხეში ჩარევის შესახებ. ხაზგასმით აღნიშნოთ, რომ მიღებული გადაწყვეტილება აზიანებს საქართველოს სამომავლო დემოკრატიული განვითარების პერსპექტივას, ზღუდავს მედიის თავისუფლებასა და პლურალისტურ მედია გარემოს და საფრთხეს უქმნის ქვეყნის ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესს. ეს არის ციტატა სასამართლოს არა გუშინდელი განაჩენის, არამედ 2017 წლის გადაწყვეტილების შესახებ. მაშინაც 5 წლის წინ ნაციონალური მოძრაობა, მასთან დაკავშირებული NGO-ები, მაშინდელი პრეზიდენტი, მაშინდელი სახალხო დამცველი და მათი უცხოელი ლობისტები აწარმოებდნენ ისტერიულ სიცრუეზე და ფეიკზე დაფუძნებულ კამპანიას რუსთავიორის საქმესთან დაკავშირებით. Ეს სიცრუე და ფეიკი სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ ორ წელიწადში ამხილა. მიუხედავად იმისა, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში რუსთავიორი სრულიად ყაჩაღურად მთელი საზოგადოების თვალწინ მიიტაცა, ეს პარტია და მისი პარტნიორები თუ ლობისტები უტიფრად და ურცხვად ამტკიცებდნენ, რომ სასამართლომ ტელეკომპანია კანონიერ მფლობელს უსამართლოდ დაუბრუნა. ანალოგიური უტიფარი და ურცხვი კამპანიის მომსწრეა საზოგადოება სამწუხაროდ დღესაც. Შეგახსენებთ, რომ ქრონოლოგიურად სწორედ რუსთავიორის საქმეს უკავშირდება კამპანიის დაწყება ქართული მართლმსაჯულების წინააღმდეგაც, რომელიც საბჭოური პროპაგანდის მეთოდების გამოყენებით და იალიყების მიწებებით დღემდე წარმოებს. გუშინდელი სასამართლო განაჩენის დეტალებზე საერთოდ არ გსურს საუბარი. ყურადღებას გამომახვილებთ საქმის მხოლოდ ერთ გარემოებაზე. ნაციონალური მოძრაობის ფსევდო იურისტები განაჩენის აბსურდულობას ამტკიცებენ იმ ფაქტზე მითითებით, რომ გვარამიას ტელეკომპანიის ძარცვა მის მაშინდელ მფლობელებთან შეთანხმებული ჰქონდა. ეს არის სრულიად უსწორი არგუმენტი. როდესაც ტელეკომპანიის უკანონო მფლობელები და გენერალური დირექტორი კანონიერი მფლობელისთვის დასაბრუნებელი ტელეკომპანიის ძარცვაზე თანხდებიან, ეს გენერალურ დირექტორს პასუხისმგებლობისგან ბუნებრივია ვერ გაათავისუფლებს. Კიდევ ერთი ციტატა ახლა უკვე სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებიდან სანდრო გერგლიანის საქმეზე. სასამართლო გაოგნებულია იმ შეთანხმებული ქმედებებით, რომლითაც ხელისუფლების სხვადასხვა შტოები მოქმედებდნენ, რათა ამ საშინელ პოლობის საქმეზე მართლმსაჯულება არ აღსრულებულიყო. ეს ადამიანები უსამართლობის გარშემო კოორდინაციით ადრე ხელისუფლებაში ყოფნის დროს თუ გაოგნებდნენ, ახლა ისინი ოპოზიციის რიგებიდან გვაოგნებენ. მართლაც გამოოგნებელია შეთანხმებული ქმედებები, რომლითაც ნაციონალური მოძრაობა და მისი სატელიტი პარტიები, მისივე კუთვნილი მედია საშუალებები, NGO-ები, სახალხო დამცველები და უცხოელი ლობისტები მოქმედებდნენ და მოქმედებენ, რათა არახსულებულიყო მართლმსაჯულება ნაციონალური მოძრაობის მიერ რუსთავიორის მიტაცების საქმეზე. Რათა არახსულდეს მართლმსაჯულება მიხეილ სააკაშვილის მიმართ სანდრო გერგლიანის, ვალერი გელაშვილის, 7 ნოემბრის ტელეკომპანია იმედის და კორუფციის საქმეებზე. Რათა არახსულდეს მართლმსაჯულება ნიკა გვარამიას მიმართ რუსთავიორის ძარცვის საქმეზე. Შეგახსენებთ, რომ 2017 წლის ისტერიული კამპანიის ფონზე სტრასბურგის სასამართლომ გამოიყენა დროებითი ზომა. ITAS ტელეკომპანია რუსთავიორის კანონიერი მფლობელის საკუთრებაში დაბრუნება 2 წლით შეჩერდა. ამ გადაწყვეტილებამ გვარამიას მისცა შეასრულება, ტელეკომპანია კიდევ რამდენიმე მილიონით გაიძარცვა. Ამით რადიკალურმა ოპოზიციამ, მაშინდელმა პრეზიდენტმა, მაშინდელმა სახალხო დამცველმა, NGO-ებმა და უცხოელმა ლობისტებმა სტრასბურგის სასამართლო უხერხულ მდგომარეობაში ჩააყენეს. თუმცა სასამართლოსთვის დღემდე ბოდიში არავის მოუხდია. როგორც უკვე აღნიშნეთ, 2019 წელს სტრასბურგის სასამართლომ სრულიად დაადასტურა, ქართული სასამართლოს გადაწყვეტილების მართზომიერება, რითაც მან ნაციონალური მოძრაობისა და მისი პარტნიორებისა და ლობისტების მიერ წარმოებული კამპანია გააშიშვა და ისინი სიცრუეში ამხილა. თუმცა ამის შემდეგ მათ ბოდიში არ მოუხდიათ უზენაესი სასამართლოს 9 მოსამართლისთვის
აგრეთვე პირველი და მეორე ინსტანციის 4 მოსამართლისთვის, რომლებსაც 2 წლის მანძილზე უმძიმეს შეურაცხყოფას აგენებდნენ. Შეგახსენებთ, რომ გვარამიას ხრიდან მოსამართლე თამაზ უთმელიძის სამარცხვინო ბულინგი სტრასბურგის სასამართლომ საგანგებოდ დაგმო. Სამწუხაროდ ანსორ მოძრაობას მის სატელიტებს ენჯოებს მარგულაშვილს და უცხოელობისტებს 2019 წელს ბოდიში არ მოხდიათ არც ქართული საზოგადოებისთვის. Იმის გამო, რომ სრულიად ურწყვი, უტიფარ სიცრუეზე აგებული კამპანია აკადრეს. Ახლა კი ზუსტად იგივე ადამიანები აწარმოებენ ახალ ისტერიულ კამპანიას იმისათვის, რომ რუსთავი ორის კანონიერმა მფლობელმა კუთვნილი 7 მილიონი ვერც ახლა დაიბრუნოს. Ეს კამპანია ერთმნიშვნელოვნად უნდა შეფასდეს, როგორც სასამართლოზე ზეწოლის ცდელობა, რომელიც პოლიტიკური მოტივით არის ნაკარნახევი. Შეგახსენებთ, რომ ჯერ კიდევ წინაა სასამართლო განხილვა სისხლის სამართლის საქმეზე აპელაციისა და კასაციის წესით. Აგრეთვე სამოქალაქო დავა, რომლის საფუძველზეც ტელეკომპანია რუსთავი ორმა უკანონო წარდგმული 7 მილიონი უნდა დაიბრუნოს. Ბუნებრივია ნებისმიერ პოლიტიკურად მოტივირებული ისტერიას და მოსამართლეების ბულნიქს მათ სამომავლო გადაწყვეტილებებზე გარკვეული გავლენის მოხდენა შეუძლია. შესაბამისად, ამ ბულნიქს სათანადო პასუხი უნდა გაეცეს. Ყველამ ძალიან კარგად იცის, რა მოვლენები ვითარდებოდა ტელეკომპანია რუსთავი ორის გარშემო გასული წლების განმავლობაში. ტელეკომპანია ჯერ კანონიერ ფლობას წაართვეს, შემდეგ კი როცა მიხვდნენ, რომ სასამართლო მას უსათუოდ კანონიერ ფლობას დაუბრუნებდა, გაძარცვეს და სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების გამოქვეყნების შემდეგ კანონიერ ფლობას გაძარცული უკან მიუგდეს. Ეს არის ფაქტი, რომლის სამართლებრივი წესი დადასტურება მხოლოდ მათთვის შეიძლება იყოს მიუღებელი, ვისაც ამ საქმის მიმართ მანკიერი სუბიექტური პოლიტიკური ინტერესი აქვს. Ეს ადამიანები არიან ბაკურიანის ცნობილი შეხვედრის მონაწილეები, ახალი შულავერის კომიტეტი, ომისა და ღალატის პარტია, რომლისთვისაც უსამართლობა, ტელევიზიების მიტაცება და სასამართლოზე ზეწოლა მიღებული პრაქტიკაა. Ნაციონალური მოძრაობა, მისი სატელიტი პარტიები, მისი კუთვნილი მედია საშუალებები, ენჯოები და უცხოელი ლობისტები ხმაშეწყობილად მოქმედებენ სამართლის უზენაესობის, მართსაჯულების, სახელმწიფო ინსტიტუტებისა და მედია საშუალებების წინააღმდეგ, რათა სამომავლოდ პოლიტიკური წარმატების თუნდაც თეორიული შანსი შეინარჩუნონ. Ჩვენ ამ ადამიანებს ვერც სამართლის აღსულების შეჩერების, ვერც ტელეკომპანიების ძარცვისა და ვერც სასამართლოზე ზეწოლის უფლებას ვერ მივცემთ. Ბოლოს უსათუოდ უნდა გამოეხმაროთ იმ ადამიანებს, რომლებიც ცდილობენ ტოლობის ნიშანი დასვან გვარამიას არდაშჩასა და საქართველოს ევროპულ პერსპექტივას შორის. Მათ პასუხად მკაფიოდ უნდა ითქვას, რომ ევროკავშირი არ არის კორუფცია, ძარცვა და უსამართლობა. Არამედ ევროკავშირი სწორედ სამართლის უზენაესობა და კორუფციისგან თავისუფალი საზოგადოება. Შესაბამისად, სწორედ ნაციონალური მოძრაობა, ენჯოები, გვარამია და მათი უცხოელი ლობისტები არიან თავისი არსით ანტიევროკავშირი. Სამართლის უზენაესობის გარეშე კი ჩვენ ევროპული ოჯახის წევრები ვერც ისე და ვერც ასე ვერ გავხდებით. Შესაბამისად, სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპის დასაცავად, რაც ერთ-ერთი უმთავრესი ევროპული ღირებულება, ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს. დიდი მადლობა. Ჩვენ ვენდობთ მათ. Ჩვენ მათ ვენდობთ და ვიცით მათი პოლიტიკური ინტერესის შესახებ. Თუმცა საინტერესოა თქვენ ამოგვიდია როგორც თქვენი წლების ციტატები და მოგვიძიებები. Თუ გაიცანით გუშინ გაკეთებულ ამერიკის შეერთებული შტატების განცხადებას ვარამიას დაკავებასთან დაკავშირებით, რომელიც იყო უძლავესი. Თუ გაიცანით ევროპელი პარტნიორების მიერ გაკეთებულ განცხადებას, რომელიც ასევე იყო ძალიან კრიტიკული. Თქვენ თვით რომ ამერიკა და ევროპაც არიან ნაციონალების მე გეტყვით, ზუსტად იგივე განცხადებები კეთდებოდა 2017 წელსაც და ზუსტად იგივე განცხადებებმა სამწუხაროდ, მათ შორის ეს ხო საელჩოების განცხადებებიც, ეს არის ძალიან სამწუხარო, მისცა გვარამია საშუალება რამდენიმე მილიონი დამატებით გაეძარცვა რუსთავი ორი. დღესაც გვაქვს იგივე სახეზე. Რადგან ამის უკან მე არ ვიცი, მაგრამ ეს არის ფაქტი, ეს არის მოცემულობა. მე არ ვიცი, რატომ შეიძლება, რატომ ა ნაციონალებს ახლა მაგის რესურსი ჰქონდათ, ამის ბუნებრივი არავის არავის ერა. ეს სასაცილოა, რა თქმა უნდა, ეს არის ეს არის ძალიან ძიმე, როდესაც ამ კამპანიაში, რომელზეც ჩვენ გვაქვს საუბარი, ქართულია სამწუხაროდ ეს განცხადებაც. მე არ ვიცი, შეიძლება ამის უკან იდგეს ის, რომ არასწორად არის ინფორმირებული. შეგვიძლია დავიტოვოთ ამის იმედი. თუმცა არ ვიცი, მე არ ვიცი რა დგას ამის უკან, მაგრამ ფაქტი არის ერთი.
რომ 2017 წელს იმ კამპანიაში ჩართული იყვნენ უცხოელი ლობისტების და არა მარტო სამცხორთ ამის მიღმაც იყო ჩართულობა და გადარჩა გამიმეორებ რომ მათ შორის ამ განცხადებებმაც იგივე საელჩოების განცხადებებმაც საშუალება მისცა 2017 წელს გვარამიას 2019 წლებში დამატებით განეგრძო რუსთავიორის ზარცვა დღესაც ხედა სამცხორთ იგივეც რაც არის ძალიან ძიმე და სამწუხარო მოვლენა რა თქმა უნდა ჩვენ არ გვაქვს იმის ილუზია რომ ნაცმოძრაობა ამ ფულ მასშტაბის კოორდინაციას ახორციელებს ბუნებრივი ამას ჩვენ არ ვიტყვით და ვერ ვიტყვით მაგრამ არის ძალიან სამწუხარო მოვლენა რასაც ჭირდება კონსტატაცია ეს არის ფაქტის კონსტატაცია შეფასებაში ჩვენ ბუნებრივია ვერ შევავთ მაგრამ ყველას მოუწოდებთ არ გამიმეორონ იგივე რაც გააკეთეს 2017 წელს როცა გვარამიას მისცეს დამატებით რამდენიმე მილიონით რუსთავიორის გაძარცვის საშუალება და პრაქტიკულად გაუადვილეს მას იმ დანაშაულის ჩადენა რომელიც იყო მიმართული მედია საშუალების დენგლი კომპანიის წინააღმდეგ. საერთოდ კრიმინალში ხელს უწყობენ გვარამიას ამბობს. არა, მე ვამბობ ერთ რამეს. კონკრეტულმა კრიმინალებმა ჩაიდენეს კონკრეტული კრიმინალი და როდესაც ამასთან დაკავშირებით ყოველგვარი დასაბუთების გარეშე კეთდება კრიტიკული განცხადება ეს არის რა თქმა უნდა კრიმინალისტვის ხელის დაფარების გარკვეული ფორმა რაც არის ძალიან არ ჭირდება თქვენი ჩაკითხვები თქვენ მიხედეთ თქვენ კრიმინალ გენერალურ დირექტორს არ ჭირდება ასე ჩაკითხვები ეს არის ბაგურიანის შეხვედრის გაგრძელება, ისინი გეგმავდნენ რა საერთოს და შემდეგ. ეს არის ერთი პოლიტიკური ძალა, ხო, იგივე ჩამოთვლი კიდევ ხო ნაცმოძრაობის სატელიტი პარტიები, NGO-ები და მის მედია საშუალებები, ისინი ერთად ისხდნენ ბაგურიანში, რათა რევოლუციური გეგმები აეწყოთ განსკანსონებულ აგერმანთან ერთად, ეს ხო ამ შეხვედრის მიზანი. და რა თქმა უნდა, ისინი ამის ცდას გააგრძელებენ, თუმცა ამის არავითარი რესურსი ბუნებრივია არ აქვს. საქართველო არის სამართლებრივი სახელმწიფო, აქ არის უზრუნველყოფილი სამართლის უზენაესობა, კანონის უზენაესობა, კრიმინალი იჯდება ციხეში, ვინც არ არის კრიმინალი ის იქნება გარეთ და ასე შემდეგ. ეს არის მარტივი პრინციპები, რომელიც მოქმედებს ჩვენს ქვეყანაში და ვერავინ ვერ გადაგვახვევინებს ამ პრინციპებიდან, რასაც ქვია სამართლებრივი სახელმწიფო და სამართლის უზენაესობა. რა თქმა უნდა, ჩვენ მიჩნეული ვართ, რომ ერთ-ერთი გვარები, მათ შორის უცხოელი ლობისტები, მუდმივად ხელს აფარებენ კრიმინალს და კრიმინალებს. ეს არის სამწუხარო მოვლენა, თუმცა საქართველო არის სახელმწიფო და ბუნებრივია იდგება იმ პრინციპებზე, რომლებიც არის მნიშვნელოვანი სამართლებრივი სახელმწიფოსთვის. რაც უნდათ ის გააკეთონ, საერთოდ არის საინტერესო, მთავარია, რომ მათ წარმატების მიღწევის არავითარი რესურსი არ აქვს, კიდე ის იყოს პარლამენტში საბოტაჟი თუ ბოიკოტი, კიდე ის იყოს რაიმე აქცია და შემდეგ ხალხი დგას, სადაც უნდა იდგეს. ეს არის სამართლის უზენაესობა, ეს არის სამართლებრივი სახელმწიფო, ხალხი იცავს პირველ რიგში ამ პრინციპებს. რომ არა ხალხის პარი პოზიცია, ბუნებრივია ჩვენ გაგვიჭირდებოდა ამ პრინციპების დაცვა, მაგრამ ხალხი დგას იქ, სადაც უნდა იდგეს. ეს არის მარტივი პრინციპები, ეს არის სამართლიანობა, ეს არის სამართალი, ეს არის მშვიდობა. და არა მეორე მხარე, რაც არის უკანონობა და რაც არის ომი, რაც ჭირდებათ ბუნებრივია მათ. ამას ჩვენ არ დაუშვებთ, ბუნებრივია ხალხი დგას ამ მხარეს და ხელისუფლებაც ბოლომდე დაიცავს ხალხის პოზიციებს. პირველი რაც შეეხება ზურაბ ზიადაურის საქმეს რომელიც განსაჯა ვინმე მოსამართლე ციკლაურმა მე ვერ შევალ ნამდვილად დეტალებში და განხილვაში მაგრამ ერთ რამეს შემიძლია გითხრათ ციკლაური მოსამართლე
არის ერთ-ერთი მათგანი, ვინც არის ენჯოების ფავორიტი. 15 მოსამართლეს შორის, რომელიც მუდმივად აგეთებს განცხადებებს სასამართლო კორპუსის წინააღმდეგ, უპირისპირდება სხვა მოსამართლეებს, ის არის ენჯოების ფავორიტი. შესაბამისად, ამ განაჩენის დეტალები შეგიძლიათ მოგითხოთ იმ ენჯოებს, რომლებიც, ასე ვთქვათ, იწონებენ ამ კონკრეტული მოსამართლის კონკრეტულ ქმედებებს. ეს ერთი. Რა შეეხება საჯარო მოხელებს, მე შეგახსენებთ, რომ უამრავი საჯარო მოსამსახურე არის გასამართლებული მთელი ამ წლების განმავლობაში მერების, ვიცემერების, საკრებულოს თავმჯდომარეების და შემდეგ ჩათვლით. უამრავი საჯარო მოსამსახურე არის გასამართლებული და არიან ადამიანები. ანუ ამ შემთხვევაში არის 6.7 მილიონი ნაძარცვი. Da adamın şey parda samna xevari zeli, ho ekstreli şu dümeli oyun zarçustuz. Arayan magalitat sakrebolus tavzomare bi mere bi vice mere bi romlepsats magalitat orası samasya tasis korbutuli garige bi bistuz sak şey parde boli upro magalis asçeli. Ara ertiya yuğu aseti keise bi magalitat sukdici yuğu batumşi იყო ფოთში უამრავი მუნიციპალიტეტია, სადაც მერების, ვიცემერების, საკრებულოს თავმჯდომარეების დონეზე არის დამდგარი, ბევრად უფრო მძიმე განაჩენები, ბევრად უფრო დაბალი მოცულობის საქმეებზე, ფინანსურ მოცულობას გულისხმობს. შესაბამისად, კანონი კანონობს ყველასთვის და ამ შემთხვევაში კანონმა იკანონა გვარამიასთვის. Მან ჩაიდინა კონკრეტული დანაშაული, ეს არის თან მედიის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული, ის ძარცვავდა იმ ტელეკომპანიას, რომელიც იცოდა, რომ უნდა გადაეცა რამდენიმე თვეში კანონიერი მფლობელისთვის. Ეს იყო გარიგება პრაქტიკულად მფლობელებსა და გენდირექტორს შორის, მათ იცოდნენ, რომ დასათმობი ჰქონდათ სამართლიანად ტელეკომპანია, იმიტომ რომ თავის დროზე ენაც მოძრაობა, მათ შორის გვარამია, უკანონოდ წაართვეს ეს ტელეკომპანია კანონიერ მფლობელს, დასაბრუნებული ჰქონდა და დასაბრუნებელი კომპანია გაძარცვა 6.7 მილიონი ლარით. Ამისთვის აქვს მას შეფარდებული 3.5 წელი, რაც ფიქრობ, რომ მთლიანად არის თავსებადი სამართლებრივი პრინციპები. Რა შეყვა შეწყალება 300-ზე, მე ვერაფერს გეტყვით. Ne vera perske etkut? Ne vera perske etkut? Raçya xaba şeyt galibas. Ne akvir şu ol, bunu bire sarıs prezidenti seksolcu bire rogativa. Bu tertrame suyutku, guaramiya gansa kutrebit prezidentis mimart kamu ülçe oda bilsit qaobit. Ara şu urat qopit. Ara bit bir dabir bilsit qaobit. Da rode saç guaramiya bilsit qaobs prezidentis mimart. Es ara ris bilsit qaoba salom zurabishvilis mimart. Es ara ris bilsit qaoba prezidentis institutis mimart. Თუ ასეთ პირობებში სალომე ზურაბიშვილი ასეთ გადაწყვეტილებას მიიღებს, რასაც ქვია შეწყალება, გამოდის რომ ის არიცავს პრეზიდენტის ინსტიტუტს. ეს ძალიან მარტივად იქნებოდა ჩემთვის, როგორც მოქალაქისთვის, როგორც უბრალოდ მოქალაქისთვის, ამის ნიშანი და მე დარწმუნებული ვარ, რომ პრეზიდენტი ამას არ გააკეთებს. პრეზიდენტი რა თქმა უნდა გაუფრთხილდეს პრეზიდენტის ინსტიტუტს. კიდევ ერთხელ გაიმეორებ, სალომე ზურაბიშვილის მიმართ ბილსიტყვაობა არის პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ ბილსიტყვაობა და ამის გატარება უბრალოდ არ შეიძლება, ასეთ შემთხვევაში უბრალოდ ჩამოგვეშლება ჩვენ სახელმწიფო ინსტიტუტები. ის ვინც ბილსიტყვაობს პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ, უნებრივია შეწყალების საგანი არ შეიძლება გახდეს. Ჩვენ გახსოვთ ანტიდასავლური პროპაგანდა, იგივე განსაშელი, თუ უკვე განსაშელი გვარამია შესრულებით, მან ერთი მეორის მიყოლებით განაცხა ჯერ ამერიკის, შემდეგ გერმანიის ელჩები. აი ეს არის ანტიდასავლური კამპანია, როდესაც უბრალოდ ლანძღავ ელჩებს, ეს არის ანტიდასავლური კამპანია. რაც ახება ჩვენს განცხადებებს. Ჩვენ ვაფასებთ შინაარსობრივად იმ განცხადებებს, რომელიც უკავშირდება მართსაჯულების დისკრედიტაციის მცდელობას. Ჩვენ ვერავის მივცემთ იმის საშუალებას, რომ სადოს, თუნდაც სადოს მართსაჯულების დისკრედიტაცია. Როდესაც ყველაფერი არის დღესავით ნათელი, 2017 წელს იყო ყველაფერი სამართლებრივად დღესავით ნათელი. დღესაც სამართლებრივად არის აბსოლუტურად ყველაფერი ნათელი. Და როდესაც ამ დროს ვიღაცები სამწუხაროდ სასამართლო სისტემას კადრებენ რაღაცების ეჭქვის დაყენებას, როცა დღესავით ნათელია ყველაფერი, ამას შეიძლება სათანადო რეაგირება. Კიდევ ერთხელ გამიმეორებ, რომ რა შეეხება გეტყვით. Რა შეეხება ზოგადად სასამართლო სისტემას? რა შეეხება სასამართლო სისტემას? წლებია გრძელდება წლებია კამპანია სასამართლო სისტემის წინააღმდეგ საბჭოური მეთოდებით.
საბჭოური მეთოდია, საბჭოური პროპაგანდის მეთოდი, როდესაც იგონებ რაღაცა კლიშეს, ეს არის გახსოვთ პლანი, და როდესაც მუდმივად ატრიალებ ამ ყველაფერს, ისე რომ არანაირი არგუმენტი არ გაქვს თვითონ სასამართლო სისტემის ფუნქციონირების შინაარსის შესახებ. ეს არის მარტივი საბჭოური პროპაგანდა, რასაც ჩვენ ვისვენ მთელი ამ წლების განმავლობაში. სამწუხარო ზუსტად იგივე სუბიექტები არიან ჩართული ამ საბჭოური პროპაგანდაში. ესენი არიან აცმოძრობების სატელიტები, NGO-ები, სახალხო დამცველი და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან მძიმე და სამწუხარო მოვლენა, როცა არც ერთი არგუმენტი არ აქვს, როცა დღესავით ნათელია ყველაფერი რუსთავი ორის მიტაცების საქმესთან დაკავშირებით, როცა დღესავით ნათელია ყველაფერი გვარამიას მიერ ამ ტელეკომპანიის ძარცვასთან დაკავშირებით, როდესაც მაინც ვცდილობ სასამართლოს დაარტყა, ეს არის რა თქმა უნდა მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკურად მოტივირებული განცხადებები. შესაბამისად, ასეთ განცხადებებზე ვისი მხრიდანაც არ უნდა მოდიოდეს ისინი, ჩვენ რა თქმა უნდა გმართებს რეაგირება იმისათვის, რომ დავიცვათ სახელმწიფო და მისი ინსტიტუტები ყოველგვარი უსამართლო ზემოქმედებისა. ერთი მე მგონია რომ ვერავთარი გავლენა ოპოზიციის მოქმედებებს ვერ ექნება. ახლა როგორია? ევროკავშირში საქართველოს კანდიდატის სტატუსის მიღებაზე, მათ უნდათ რა თქმა უნდა ყველანაირი ცუდი ჩვენი ქვეყნისთვის. მათ შორის უნდათ ომი, მათ შორის უნდათ არეულობა, ყველაფერი უბედურება. და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ნიშნავს იმას, რომ მათ არ სურთ საქართველოს ევროპული ინტეგრაცია. თუმცა ჩვენ ბუნებრივია მათ ამის საშუალებას არ მივცემთ და ამის პერსპექტივა მათ დიდად არ აქვთ. რაც არ უნდა ბოიკოტი განახორციელონ, საბოტაჟი და ასე შემდეგ, რაც არ უნდა 20-კაციანი და 30-კაციანი აქციები მოაწყონ, მათ არ აქვთ იმის პერსპექტივა, რომ ქვეყანა ჩართონ ომში, ქვეყანაში მოაწყონ არეულობა და დაბრკოლება შეექმნან ქვეყნის დასავლურ მომავალს. ეს არის ის, რაც არის დღევანდელი მოცემულობა, ამის პერსპექტივა მათ მხოლოდ არ აქვთ. Ну, ეს არის ეს არის კონკრეტული ექსპერტის მოსაზრებები, არ უცხოელი მას აქვს რაღაც ინფორმაცია მასთან დაკავშირებით, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ქვეყანა სავარიდოდ ომი. ეს არის ჩვენი პასუხისგებლობა და ამისათვის დღესაც ყველაფერს ვაკეთებთ და ყველას ყველაფერს გავაკეთებთ. პირველ რიგში ნახეთ, თავი არის რა. ჩვენ არ გვინდა ომი. ეს არის ჩვენი მკაფიო პოზიცია. სწორედ სასურველი იქნებოდა ყოველას დაეფიქსირებინა ამასთან დაკავშირებით საკუთარი პოზიცია, მათ შორის ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებსაც მკაფიოდ ეთქვათ, რომ საქართველომ ყველაფერი უნდა გააკეთოს ომის ასარიდებლად. ეს არის მნიშვნელოვანი. ომის ასარიდებლად ჩვენ ვაკეთებთ აბსოლუტურად ყველაფერს, ვიღებთ ყველა ზომას და მათ შორის ვენიცით ამას ეფუსნება იგივე ჩვენი პოზიცია თუნდაც სანქციებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ყველაფერი კეთდება ჩვენი ხელისუფლების მხრიდან იმისათვის, რომ ქვეყანა არ ჩაერთოს ომში, რაც ასე ძლიერ უნდა ჩვენს რადიკალურ ოპოზიციას. აქედან გამომდინარე, არავითარი ობიექტური საფუძველი იმისათვის, რომ ვინმე კრიტიკულად შეხედოს ჩვენს განაცხადებს, არ არსებობს. პირიქით, ეს არის ერთადერთი ალტერნატივა გზა იმისათვის, რომ საქართველო არ ჩაერთოს სამხედრო კონფლიქტში. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, არის ყველანაირი საფუძველი, რომ საერთაშორისო თანამეგობრობა ვერდით დაუდგეს ჩვენს ქვეყანას, ქართულ სახელმწიფოს და ქართულ ხალხს. დედოფანია ველოდება. ეს არის თქვენი ტელევიზიის სახე და არ შეიძლება ასე მოქმედება. ასე რომ საქართველოს და უცხოელების კანდიდატის სტატუსი ოდენ
ადამიანის უფლების დაცვა არის ჩვენი ერთ-ერთი მთავრესი პრიორიტეტი და რა თქმა უნდა ეს ეხება ამ ადამიანებსაც და ჩვენ ამისათვის მივიღეთ თავის დროზე რამდენიმე წლის წინ ანტიდისკრიმინაციული კანონი ყველაფერი კანონდალობის ფარგლებში შესაბამისად გაგეთება იმისათვის რომ ადამიანის უფლებები იყოს საყოველთაოდ დაცული ეს არის ჩვენი პრინციპი და ჩვენი პასუხისმგებლობა შესაბამისად მიმოქმედებთ ბუნებრივი ამ პასუხისმგებლობის შესაბამისად ეს არის ჩვენი კამპანია, თქვენს მიერ წარმოებული კამპანია. სიმათე არის ერთი. სიმათე არის ის, რომ გვარამია ძარცვავდა ტელეკომპანიას და მთლიანობაში მოპარა 6.7 მილიონი ლარი და თუ რამე გაქვთ სათქმელი ამასთან დაკავშირებით უნდა დასვათ კითხვები. გაძარცვა თუ არა რუსთავი ორი გვარამიამ 6.7 მილიონი ლარი. ამასთან დაკავშირებით არავითარი კითხვები არა გაქვს. ამასთან დაკავშირებით არავითარი კითხვები თქვენ არ გაქვთ. შესაბამისად ეჭედებით რაღაცა გაუგონარ მოვლენებს. შესაბამისად ერთ რამეს მოგიწოდებთ, კარგად ჩახედეთ თუ რა დანაშაული ჩაიდანა თქვენმა გენდირექტორმა. მე არ ვიცი რა ვარიაზე საუბარი. მე კიდევ ერთხელ ვეტყვი რას თქვი, რაც იყო ბრიფინგზე ნათქვამი, რომ თუ ვინმე სწირავს სტოლობის ნიშანი დასვას გვარამიასა და ევროკავშირს შორის, ნუ ეს არის უბრალოდ უსუსური მცდელობა, რომ რაღაცა ფორმით ხელი დააფაროს კრიმინალს ჩვენს ქვეყანაში. ეს არის რა თქმა უნდა პრინციპულად არასწორი. გვარამია განასახიერებს რას? გვარამია განასახიერებს კორუფციას, რაც სასამართლოს მიერ არის დადასტურებული, ის განასახიერებს სიძულვილს, ის განასახიერებს ზისხს, ყველაფერი იმას, რაც არის ევროკავშირის საწინააღმდეგო მოვლენა. და ევროკავშირი არის რა? ევროკავშირი არის სამართლის უზენაესობა, კანონის უზენაესობა, სამართლის აღსრულება, რაც მოხდა გვარამიასთან მიმართებით. შესაბამისად, თუ ვინმე არის ანტიევროკავშირი, ეს არის რა თქმა უნდა გვარამია, ეს არის მისი პარტია, ეს არის მისი წინახელისუფლება, ეს არის მისი ინჯოები და ასე შემდეგ. და ყველაფერი დანარჩენი სამართლის უზენაესობა, სამართლის აღსრულება არის რა თქმა უნდა ევროკავშირი. შესაბამისად, ეს ტოლობის ნიშანი არის აბსოლუტურად არარელევანტური.